სვანების დასახლება ასე ეწოდება ტერიტორიას წყალტუბოს რაიონში, სადაც 50 ოჯახი უმძიმეს პირობებში ცხოვრობს. დასახლებაში არ აქვთ ელექტროენერგია, გაზი და სასმელი წყალი. Ამის გარდა არ არსებობს სამედიცინო პუნქტი. დაზიანებულია გზარის გამოც რაიონის ცენტრამდე მოსახლეობას რამდენიმე კილომეტრის ფეხით გავლა უწევს. Ჩვენი რეპორტაჟი უპატრონო სოფლიდან. Scaldobos Ryan Shiks had a Tarsus Janesolis Clavit Institute, the Sahlebu Punctabs Moscotili or Mutatam de Ojahit Horobs. Sobos Uriduli Missamarti Argach near his gamuts Mosahlobas at Horobeli Partabi Daukan and a Beliox. Usahalo Dasahlebis Mkudrebs, Uahlo Central Luxam, the Otri Kilometris Gavo Pechituktabat. Skolakish Vit Kilometris in the Barobs. Პირველი პრობლემა არის რომ გზარა გვაქვს ძალიან ტრანსპორტი ძალიან უჭირს შემოსვლა აი მაგალითად ტაქსებიც აი სამარშრუტოები ყველა სეზარება შემოსვლა უბანში ამიტომ რომ გზა არ არის დასახლებას წყალი 24 საათიან რეჟიმში მიეწოდება თუმცა დაზიანებული მილების გამო სასმელი წყალი ბინძურდება ასევე დაზიანებული ელექტროგამანეწილებლის გამო უკვე 10 დღეა გათიშულია ელექტროენერგიაც ბუნებრივი აირი კი დასახლებას საერთოდ არ მიეწოდება იზდები ამ პატარა ბავშვები არა აქვთ უბრალოდ გასართობი მოედანი რომ ბავშვმა გაერთოს და ასევე არა გვაქვს ადგილობრივ ადგილზე სამედიცინო დახმარება შემოსვლა უჭირს სასწრაფო დახმარება რომ მოხსნა ჩემარძალმა საწური იმას კრანს გატენილი იყო თლა ვიყავით მაგსაკი დასასული იქან წყალკანალი სადაც არის და ჩვენ უარანაირი სახსრები არ გავაჩნია მაღაზე მაგე თქვენი სახსრები თუნდა გააკეთოთ უმისამართო დასახლების პრობლემების დასასაუბროდ მეცხრე არხი ჟურნალისტებთან დღეს არც წყალტუბოს გამგებელი ოთარ ჭიტაიშვილი და არც საკრებულოს თავმჯდომარე მამუკა საღარაიშვილი არ გამოჩენილან. საკრებულოსა და გამგებების შენობის დაცვამ კი ჟურნალისტების შენობაში არ შეუშვა. აგზალული მან სასტიკა. ვინ გაგაფრთხილათ? ზევიდან. ანუ გამგებელმა? ზევიდან, თლაზევიდან. გასული იქნები. მე თვითონ მოსახლეობაში დადიან ყოველ. უადგილეც არ. არანა გასული არიან. მიუხედავად იმისა, რომ რაიონის ხელმძღვანელობა მუშაობას და სოფლებში გასვლას დილიდან მოიწყებს, სვანების დასახლების დასახმარებლად ჯერ არავინ ჩასულა.